ISIS, Kambodscha. Ახალი ქვეყანა. ფაქტიურად ფეხით ჩამოვედით. როგორც იქნა კამბოჯის ვიზა გონ. ანუ მივეჩვიეთ რომ ყველა საზღვარზე გვაქვს რაღაცა სახის პრობლემა, მაგრამ ამ ხელა და ამ ბენიხნის მოგვარველი პრობლემა ჯერ არ გქონია, დილიდან მოყოლებული, ჯერ ჩვენი სომალელი მეგობარი არ შემოშვეს, არა და გააბრუნეს უკან. კი, არა და ჩვეულებრივად ქონა ადგილზე ვიზის აღების უფლება, მაგრამ გააბრუნეს უკან შენ, რადგანაც სომალიდან ხარ, ფრენით უნდა ისარგებლო მხოლოდ მე. ჩვენ ფოტო არ ქონდა, აქ ფოტოს გადაღება შეუძლებელია. არ აქვთ. სადღაც პრესკარდიდან ამოვჭერით ფოტო და ისპივეცით. მერე ფული $30 მაგრამ ხოლმე 35-ს. ამაზე ვაჭროვან ხელი რაღაცები, ნუ კაი, ბოლოს დათანხმდნენ $30-$30 ქონა სულ, სულ ქონა $60. მაგზეა და არაფერი არ გქონდა, ბოლო ფული მივეცით. კიდე იპოვეს ჩვენი ექსპედიციის დანა, რომელთან ერთადაც გადავკვეთეთ 6 თუ 7 ქვეყანა. და აქ გახდა პრობლემა, დამაწერინეს ხელწერილი. ანაბეჭდი დაიტოვეს და დამემუქრენ დაგიჭერთო. და ხო, კიდე სამჯერ მკითხეს, ტერორისტი ხო არ ხარო? რა ვიცი. გონი არ ვარ. ხო და კიდე ბანკომატი არ არის თან? აქ არსად საერთოდ ყველაზე ახლოს მდებარე ბანკომატი არის 70 კილომეტრში. იღებთ გასტოპას სიანრიპისკენ. ნახოთ კამბოჯაში როგორ მუშაობს ავტოსტოპი. მაგრამ შეიძლება, მაგრამ არაფერი არ არის გზაზე. როდის შეჭამთ კაცმარიცის? გაგვიჩერეს პირველივე მანქანამ გააჩე. დაიჭერე კამერა. იდევ ერთი უცხოური ტრანსპორტი. საფშირებულო. შვენი არია? ჩვენ ძოლს მივყავართ დედაფის სენდრიფში. და ანუ სუბაში დაკვატეჭა რესტორანში. ჯამდიყვა კამბოჯურ საჭმელს, რაც გავსინჯეთ, ყველაფერი არის ძალიან გემრიელი. რა დაბეთ. ჯეჯო ყველაფერი მომწეს. პირველი ჩვენი და აკაც უყვარდ ცხარე საჭმელი. და ფაქტერო ავტოსტოპი კარგად მუშაობს. ძალიან კარგი. აა კიდე არის კარგი ის რომ ჩაი მოაქვს საჭმელთან ერთად უპასოთ. I'm out of the middle.